हो गए साल में भी। Могех се не батром, тушин гахдит, брюселши, конда залиен, нишнелувани шеходреби, нато шта бинаши, куакс мартлац, залиен саинтересо гегмеби, има стандаков шереби, ту рогор гава партовот, чуени практику ли танам шомлоба момовалши, там инда сторед сакартолус, натоши интеграциис, პერსპექტივიდან შევაფასო ის მოვლენები, რომელიც თბილისში განვითარდა. Მინდა სრული პასუხისმგებლობით თქვა, რომ სწორედ ნატო სტანდარტია სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის დაცვა, რომელიც გვავალდებულებს თითოული ქმედება იყოს ლეგიტიმური საფუძვლებით განპირობებული და თუ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპით შევაფასებთ, შემიძლია დაბეჯიფთებით თქვა, რომ პოლიცია მიმოქმედა სწორედ ლეგიტიმური საფუძვლის შესაბამისად, კანონის საფუძველზე, რამაძლევს ამის თქმის საფუძველს ის, რომ მოგეხსენებათ, სახელმწიფოს გარკვეული პასუხისმგებლობის და ვალდებულების სისტემა და თითოეულ სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენელს აქვს ვალდებულება იმისა, რომ დაიცვას პირველ რიგში და უზრუნველყოს ადამიანის უფლებები, აქვს ვალდებულება, რომ შეზღუდოს მათ შორის უფლება თუ სხვისი უფლება იზღუდება და მეტიც პირდაპირი ვალდებულება დაიცვას სახელმწიფო ინსტიტუტები სამართალ დარღვევებისგან და სწორედ ამ ვალდებულების განხორციელება მოხდა ცნობილი მოვლენების ფარგლებში, როდესაც პოლიციამ იმოქმედა აბსოლუტურად იმ კანონის მიერი საფუძვლის შესაბამისად, რომელიც მას აძლევს შესაძლებლობას მოიგერიოს შემოტევა თავდასხმა დაცულ ობიექტზე, აძლევს მას ვალდებულებას ჯგუფური დარღვევის შემთხვევაში, როდესაც მართლწესრიგი ირღვევა, დაიცვას სახელმწიფო ინსტიტუტები და სწორედ ამ ვალდებულების აღსრულებასთან ქონდა საქმე. რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევებს, თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამართლებრივი სახელმწიფოს ასევე მნიშვნელოვანი პრინციპია თანაზომიერების პრინციპი, რომელიც გვეუბნება, რომ მაქსიმალურად ამ შემთხვევაში პოლიციამ უნდა გამოიყენოს ისეთი საშუალება, რომელიც ლეგიტიმური მიზნისთვის არის აუცილებელი, თუმცა მას არ უნდა ქონდეს სხვა ალტერნატიული საშუალება იმისთვის, რომ ამ სხვა ალტერნატივის საშუალებით იყოს უფრო ნაკლები ზიანის მიღწევით ლეგიტიმური მიზნის მიღწევა შესაძლებელი. და ამ კონკრეტულ გარემოებებს, კონკრეტულ შემთხვევებს, თუ რამდენად მოქმედებდა ცალკეული პოლიციელი თანაზომიერების პრინციპის შესაბამისად, სწორედ ცალკეული გარემოებების შეფასება განსაზღვრავს და როდესაც ჰქონდა გარკვეულ დარღვევებთან ადგილი, სწორედ თანაზომიერების პრინციპის, პროპორციულობის პრინციპის თანახმად უნდა განისაზღვროს, რამდენად იყო ეს ქმედებები ამ მნიშვნელოვანი პრინციპის შესაბამისად. ანუ მოკლე რეზიუმე რო გავაკეთო, პოლიციამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ და მისმა ხელმძღვანელმა ბატონმა გახარიამ შეასრულა ის ვალდებულება, რაც
მას აქვს კანონით, კონსტიტუციით დაკისრებული და რის ლეგიტიმაციასაც სამართლებრივ სახელმწიფოში თითოეულ პოლიტიკურ ლიდერს საზოგადოება ანიჭებს. და ეს ვალდებულება განხორციელდა კანონით მოთხოვნის შესაბამისად, რომელიც ავალდებულებს თითოეულს მართლწესრიგის დაცვას თავდასხმებისგან, დაცული ობიექტების მოგერიებას და ამ შემთხვევაში არამხოლოდ ობიექტის დაცვაზეა საუბარი, არამედ მნიშვნელოვანი პოლიტიკური ინსტიტუტის დაცვაზე, რაც ასევე სამართლებრივ სახელმწიფოსთან ერთად დემოკრატიული სახელმწიფოს მნიშვნელოვანი ფაკუთხედია. ყველა ადამიანს საქართველოში აქვს სიტყვის გამოხატვის თავისუფლება, მათ შორის თავისუფლად შეკრება არის უზრუნველყოფილი და ეს არის ჩვენი ხელისუფლების მონაპოვარი, რომლის თანახმად ჩვენ დავამკვიდრეთ მაღალი სტანდარტი ამ უფლებების რეალიზებისთვის. თუმცა ამ უფლებების რეალიზება არ უნდა გავიგოთ სამხრივად და არ უნდა გავიგოთ ისე, რომ თითქოს და შეკრების თავისუფლება იძლევა არა ლეგიტიმური მიზნების განხორციელების შესაძლებლობას, ზღვარი თავისუფალი აზრის გამოხატვის შეკრების თავდება და უბრალოდ იწყება იქ, სადაც ჩნდება ვალდებულება სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვის, მართლწესრიგის დაცვის. აქედან გამომდინარე, სწორედ ამ თანაფარდობით, ერთის მხრივ შეკრების თავისუფლების უზრუნველყოფით, ხოლო მეორის მხრივ სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვის ვალდებულებით მოქმედებს ამ ხელისუფლების პირობებში თითოეული პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენმა კოლეგამ სწორედ ეს პასუხისმგებლობა აიღო თავისთავზე, როდესაც დაიცვა ორივე ინტერესები, როგორც თავისუფალი შეკრების, ისე როდესაც ხდება უკვე უფლებების დარღვევა, როდესაც ხდება მართლწესრიგის ჯგუფური უხეში ხელყოფა იმ ვალდებულების რეალიზებას, რაც სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვას ემსახურება. სწორედ ამას ვამკვიდრებთ როგორც ნატო სტანდარტს და ამიტომ ამ შტურმს სახელმწიფო ინსტიტუტებზე ჩვენ განვიხილავთ როგორც შტურმს, მათ შორის იმ არჩევანზე, რასაც ნატოში გაწევრიანება ჰქვია, რასაც იმ სტანდარტების დამკვიდრება ჰქვია, სადაც სამართლებრივი სახელმწიფო უნდა იყოს თითოეული ჩვენთაგანის უფლებების გარანტი და სახელმწიფოს ლეგიტიმურობის, მისი მყარი სამართლებრივი საფუძვლების გარანტი. დიდი მადლობა.